მიკრომცირე და საშუალო საწარმოთა საერთაშორისო დღის 27 ივნისის წინა პერიოდში ევროკავშირისა და UNDP-ის წარმომადგენლები რამდენიმე საწარმოს ეწვნენ და მათი პროექტის საექსპორტო ბაზრების წვდომის ხელშესახებ შედეგებს გაეცნენ. სტუმრებს შორის იყვნენ ნიკოლას სენდროვიჩე, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის განვითარებისა და თანამშრომლობის განყოფილების ხელმძღვანელი და ასევე დაგლას უები, UNDP-ის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში. პროექტის ფარგლებში 2023 წლიდან ჯამში 306-მა საწარმომ მიიღო ტექნიკური დახმარება, ტრენინგი და საკონსულტაციო მხარდაჭერა კონკურენტუნარიანობის გაძლიერების და ექსპორტისთვის მზადყოფნის გაზრდის მიზნით და აქედან 73% ქალების მიერ დაფუძნებული ბიზნესები არის. უფრო მეტი დეტალს მოგიყვებით ვიდეო ისტორიიდან. დიდი ხმაურიანი ქალაქებიდან მაღალმთიან ერთი შეხედვით რთულად მისადგომ სოფლებამდე. მცირე და საშუალო საწარმოები საქართველოს ეკონომიკური ზრდის მამოძრავებელ ძალად ისახებიან. როდესაც ბიზნესს იწყებდნენ, ყველას თავისი პირადი მიზეზი ჰქონდა. საქმის სიყვარული, სიახლეების ძიება, ყოველ შემთხვევაში კი მთავარი მაინც ქართული ხელწერის შექმნა იყო. ხოლო დღეს ყველა მცირე და საშუალო ბიზნესი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ოპერირებს, საკუთარ ნიშას ქმნის. ამ შემთხვევაში არც დარგს აქვს მნიშვნელობა და არც მიმდინარეობას. თუმცა ამ პროცესში მთავარი გამოწვევა შანსების ქონაა. შანსის, რომ ის, რასაც აკეთებ, უფრო ხარისხიანად, მაღალ ტექნოლოგიურად აწარმოო და შენი სარეალიზაციო ბაზარიც უფრო გააფართოვო. ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა კი საექსპორტო ბაზრებზე წვდომის პროექტის ფარგლებში მხარს სწორედ ქართული ბიზნესის ევროპულ მომავალს უჭერენ. საქართველოში ბიზნესების 90% სწორედ მცირე და საშუალო საწარმოები არიან. კერძო სექტორში დასაქმებულების 60%-ით სწორედ აქ მუშაობს და ექსპორტის 60%-ით მცირე და საშუალო ბიზნესების წარმოებულ პროდუქციაზე მოდის. და ჩვენი მხარდაჭერა მათ პირველ რიგში ფინანსებზე ხელმისაწვდომობას უხსნის. შემდეგ კი ბიზნეს პროცესების წარმართვისა და კვლევების ჩატარების შესაძლებლობებს აძლევს. ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ ჩვენი დახმარებით საქართველოს მცირე ნაწილის ევროკავშირში მოხვედრის შანსებს ვქმნით. 2023 წლიდან მოყოლებული 306-მა საწარმო კონკურენტუნარიანობის გაძლიერებისა და ექსპორტისთვის მზადყოფნის გაზრდის მიზნით ტექნიკური დახმარება, ტრენინგი და საკონსულტაციო მხარდაჭერა მიიღო. აქედან 73% კი ქალების მიერ დაფუძნებული ბიზნესები არიან. ამ მხარდაჭერის შედეგად 960 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. 25-მა საწარმომ ექსპორტი ევროკავშირის ბაზრებზე პირველად დაიწყო, ხოლო საექსპორტო შემოსავლები საშუალოდ 5%-ით გაიზარდა. განსაკუთრებით ამაღელვებელია, როდესაც ევროპის ბაზარზე კოსმოს შექმნილი განსაკუთრებული დიზაინის და ისტორიის მქონე ნივთებით აღფრთოვანდებიან და ჩვენთვის დამატებითი სტიმულია, რომ შევქმნათ განსაკუთრებული ქართული ბრენდი, იმისთვის, რომ უცხოურ ბაზარზე უფრო აქტიურად გავიტანოთ და გავაცნოთ ქართული პროდუქტი მთელს ევროპაში. აქვე თბილისში მდებარე შეფასე ჯორჯიან ფეკეჯინგიც, ეკომეგობრული შეფუთვის მწარმოებელი, რომლის წარმოების პროცესი და ლოგისტიკა პროექტის მეშვეობით ევროკავშირში მიღებული გარემოსდაცვითი და სურსეთის უნებლობის სტანდარტების შესაბამისად ვითარდება. ამბობენ, რომ ეს საქმე შვილივით გამოზარდეს. შვილივით გამოზრდილისთვის კი სწორი მომავლის მიცემა გამორჩეული ამბავი აღმოჩნდა. ჩვენი განვითარების გზაზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ევროპელი პარტნიორების თანადგომა და ევროკავშირის გრანტების დახმარება, რომელიც მივიღეთ. იქიდან გამომდინარე, რომ ევროკავშირი და ევროპელი მწარმოებლები ყოველთვის ასოცირდებიან ინოვაციებთან და ზრდასთან, ჩვენთვის ეს არის საშუალება დავუნარგოთ საქართველოში ისეთი პროდუქტები და ისეთი ტექნოლოგიები, რომლებიც არის ევროპაში და ამით ვიყოთ ინოვატორები კავკასიის რეგიონში. დამცხეთში წარმოწყებული ბიოტექნოლოგიური კომპანია, რომელიც ევროკავშირის ხელშეწყობით ბიომოლეკულური რეაგენტებისა და დიაგნოსტიკისთვის განკუთვნილი ლაბორატორიული მოწყობილობების ექსპორტს გერმანიასა და უნგრეთში ახორციელებს. აღნიშნული სერტიფიკატების და სტანდარტების დანერგვა ჩვენ კომპანიაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენთვის, რამაც საშუალება მოგცა, რომ უკვე მოვახდინოთ ევროკავშირის ბაზარზე პროდუქტის კომერციალიზაცია. ევროკავშირის მხარდაჭერილ მცირე ბიზნესებს შორის ჯანსაღი ხემსის საწარმო ჩემპიც მოხვდა, რომელიც კონფლიქტით დაზარალებულ სოფელში მდებარეობს და დასაქმებისა და ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნაში მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს. საწარმოში 13 ადამიანია დასაქმებული, აქედან 12 ქალი. ჩემპის პროდუქცია ამერიკის შეერთებულ შტატებსა და კანადაში იყიდება, ხოლო სულ მალე გერმანიის ბაზარზეც გამოჩნდება. ევროკავშირის და UNDP-ის მხარდაჭერით ჩვენ ბევრი რამე შევძელით, თუნდაც ის რომ მოვემზადეთ უკვე ევროპის ბაზარზე შესვლისთვის
აქ გავიარეთ ძალიან ბევრი დეტალი, თუნდაც პროდუქტის ხარისხის გაუმჯობესება, ლაბორატორიული ანალიზები, სტანდარტები და ევროპის რეგულაციებთან შესაბამისობა უკვე ჩვენი პროდუქტის. ასევე გადაიარაღება და მოდერნიზაცია გავაკეთეთ ჩვენი დანადგარების, უფრო ავტომატიზაციური პროცესი დავნერგეთ. ამ ეტაპზე დაახლოებით 30% არის ექსპორტის წილი ჩვენს გაყიდვებში და გეგმობთ, რომ გახდეს 50%. და ყველა ამ კომპანიას მცირე და საშუალო საწარმოთა საერთაშორისო დღის 27 ივნისის წინა პერიოდში ევროკავშირისა და UNDP-ის წარმომადგენლები ესტუმრნენ და მათ მიერ გაწეული დახმარების ხელშესახებ შედეგებს გაეცნენ. საექსპორტო ბაზარზე წვდომის პროგრამა, რომელიც ევროკავშირის მიერ არის მხარდაჭერილი, ქართულ მცირე და საშუალო ბიზნესებს განვითარების შესაძლებლობას აძლევს. ჩვენთვის მცირე ბიზნესების მხარდაჭერა ქართული ეკონომიკის გაჯანსაღებაში წვლილ შეტანას ნიშნავს. პროექტმა 300 ქართულ ბიზნესს მისცა შესაძლებლობა, რომ კვალიფიკაცია აემაღლებინათ, საექსპორტო პროცესები დაეძრათ და გაემარტივებინათ. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს უკვე 25 საწარმოს, რომლებსაც აქამდე ეს შესაძლებლობა აქონდათ, ევროპულ ბაზართან წვდომა აქვთ. დღეს კი ამ ბიზნესებთან შეხვედრა და მათი წარმოების გაცნობა ძალიან სახალისო და სასიამოვნო იყო. მომავალი 2 წლის მანძილზე ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოში მცირე და საშუალო მეწარმეობის ხელშეწყობას კიდევ უფრო გააფართოებს და ქართულ ბიზნესს კონკურენტუნარიანი, ინკლუზიური და მდგრადი ეკონომიკის შექმნის გზაზე მეტ დახმარებას გაუწევს.